Communications Commission's mayor Khutijis has announced that the auction will be disrupted. Auction is targeted for cell phone mobile numbers and combined lots of seven numbers, three numbers, and numbers that are not included in the auction. The auction lots of seven numbers will be sold for 1,000,000 რესურსებით სარგებლობისათვის ოპერატორს გაუჩნდა ვალდებულება საკუთარ ინფრასტრუქტურაზე მობილური ვირტუალური ქსელის ოპერატორი დაუშვას რისთვისაც მან 20%-იანი ფასდაკლებით ისარგებლა. Დღეს დასრულდა მეხუთე თაობის მობილური ტექნოლოგიებისთვის გამოცხადებული სიხშირული აუქციონების სრული ციკლი. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ წარმატებით დასრულდა, რადგან კომპანია Selfie Mobile-მა შეიძინა მეხუთე თაობის ტექნოლოგიის დასანერგად საჭირო ყველა სიხშირული რესურსი, ასევე დამატებითი რესურსები, რომლითაც შეიძლება ვთქვათ, რომ მაღალი სიჩქარის, მაღალი ხარისხის თანამედროვე ტექნოლოგიის მისაწოდებლად არსებობს მზაობა. Საპამისად გვინდა წარმატება უსურვოთ მას და ქართულ ტელეკომს. დღეს Selfie Mobile-მა ბოლო აუქციონში მიიღო მონაწილეობა. Საერთო ჯამში მივიღეთ მონაწილეობა სამ აუქციონში, რომლის საფუძველზეც შევიძინეთ 5G-ისთვის საჭირო ყველა აუცილებელი სიხშირე და მიგვაჩნია, რომ აღნიშნული სიხშირეების საკმარისი არის 5G ტექნოლოგიის კარგად დანერგვისთვის და სულ ყოფილი ქსელის აშენებისთვის. შესაბამისად, უკვე ლიცენზიების გაცემის შემდეგ დავიწყებთ ჩვენი ლიცენზიით გათვალისწინებული ვალდებულების შესრულება. 2023 წლის მეორე კვარტალში საქართველოს ტერიტორიიდან საზღვარგარეთ საქართველოს რეზიდენტი მოგზაურობის 1,600,000 გასვლა და ფიქსირდა, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 35.4%-ით აღემატება. გასვლების უდიდესი ნაწილი 47.2%-ი 31-40 წლის მოგზაურების მიერ განხორციელდა. სტატისტიკის სამსახურის ცნობით აღნიშნული რაოდენობიდან საქართველოს რეზიდენტი ვიზიტორების მიერ საზღვარგარეთ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობა 543,600-ი შეადგინა, რაც 33.9%-ით მეტია 2022 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე. 2023 წლის მეორე კვარტალში ყველაზე მეტი ვიზიტი მეგობრების ნათესავების მონახულების მიზნით განხორციელდა. ვიზიტების დიდი ნაწილი თურქეთსა და რუსეთის ფედერაციაზე ნაწილდება. ამავე პერიოდში განხორციელებული ვიზიტებისას გათეული ღამეების საშუალო რაოდენობამ 6 ღამე შეადგინა. ვიზიტებისას გაწეული ხარჯი კი 514,000,000 ლარს აღემატება, რაც წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე 12.6%-ით მეტია. ვიზიტზე საშუალო ხარჯი 2022 წლის მეორე კვარტალთან შედარებით 15.9%-ით შემცირდა და 946 ლარი შეადგინა. 2023 წლის 1 სექტემბრიდან სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპის საკვალიფიკაციო მოთხოვნებს სატრანსპორტო საშუალების ტექნიკურ გამართულობასთან დაკავშირებული კითხვები ემატება. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში Interpress News განუმარტეს B კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები გამოცდისთვის განსაზღვრულია 20 კითხვა, საიდანაც მძღოლობის კანდიდატს 2 დავალება მიეცემა. გამოსაცდელს კითხვაზე პასუხის გაცემა ვიზუალური ჩვენებით ან ზეპირა თავისუფალი თხრობით გადმოცემით შეიძლება. Იმ შემთხვევაში, თუ მძღოლობის კანდიდატი გამომცდელის მიერ მიცემულ დავალებას ვერ შეასრულებს, სუბუქ შეცდომა ჩაითვლება. გარდა აღნიშნული ცვლილებისა, მიმდინარე წლის 1 სექტემბრიდან მართვის უფლების მისაღები გამოცდის პრაქტიკული ნაწილი ორეტაპიანი C და D კატეგორიებისა და C1 და D1 ქვე კატეგორიების სატრანსპორტო საშუალებისთვისაც გახდება. შეგახსენებთ, B და BE კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები პრაქტიკული გამოცდები ორეტაპიანი 2022 წლის 25 აპრილიდან გახდა. Microsapinance organizations sectoris წმინდა მოგების მარჟა 2023 წლის პირველი კვარტლის მიხედვით 25.61%-ია. ამის შესახებ ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული Microsapinance organizations კონსოლიდირებული ფინანსური მონაცემებიდან ირკვევა. SEB-ის ანგარიშის თანახმად 2023 წლის პირველ კვარტალში რეგისტრირებული Microsapinance organizations რაოდენობამ 35 შეადგინა. ჯამურად Microsapinance organizations 395 ფილიალს ფლობენ, საიდანაც 38% სამ Microsapinance-ო ზემოდის. Microsapinance ორგანიზაციების ჯამურმა სასესხო პორტფელმა 1,506,956,842 ლარი შეადგინა, საიდანაც 849,4 მილიონი ანუ მთლიანი პორტფელის 46.4%-ი ბაზრის სამ უმსხვილეს მოთამაშეზე ნაწილდება. სანგარიშო პერიოდში მისევების საპროცენტო შემოსავალი 102,713,904 ლარი იყო. რაც შეეხება დასაქმების სტატისტიკას მიმდინარე წლის პირველი კვარტლის მონაცემებში,
მონაცემებით მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში ჯამურად 4458 ადამიანია დასაქმებული, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 5%-ით აღემატება. საშუალო თვიური ანაზღაურება 2110 ლარს შეადგენს. Წამლების ჩამონათვალი, რომელზეც რეფერენტული ფასი მოქმედებს 2300 ერთეულამდე გაიზარდა. Არსებულ ქრონიკულ და ონკოლოგიურ პრეპარატებს ანტიჰიპერტენზიული, ანტიჰისტამინური ანტიბიოტიკები კუჭნაწლავის ტრაქტზე მოქმედი ტკივილგამაყუჩებელი და ანთების საწინააღმდეგო წამლები დაემატა. ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ ფასწარმოქმნის აღნიშნული მექანიზმი წლის ბოლომდე 7000-მდე მედიკამენტზე გავრცელდება. რეფორმის მიზანი მოქალაქეებისათვის მედიკამენტებზე მაქსიმალური ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფაა. Ცვლილებების შედეგად ფარმაცევტული პროდუქტები ფასი საშუალოდ 40%-ით შემცირდება. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას უმსხვილესი ენერგეტიკული ფორუმის საქართველოში ჩატარების უფლება მიენიჭა. მსოფლიო მნიშვნელობის ღონისძიება სემეკი 2026 წელს უმასპინძლებს. ფორუმის ფარგლებში ქვეყანას 1000-ზე მეტი მაღალი რანგის დელეგატი ეწვევა. რიგით მეცხრე მსოფლიო ენერგეტიკულ ფორუმში მონაწილეობას მიიღებენ 40-მდე ქვეყნის წარმომადგენელი, ენერგეტიკული გაერთიანების, ასოციაციების წევრი ქვეყნები, სამთავრობო უწყებების, ენერგეტიკული და დონორი ორგანიზაციების პირველი პირები. Ფორუმზე იმსჯელებენ მსოფლიო მასშტაბით ენერგეტიკის სექტორში არსებულ მდგომარეობასა და გამოწვევებზე, საინვესტიციო საკითხებსა და განახლებადი ენერგიების როლზე მდგრადი ენერგეტიკის განვითარებაში. ფორუმზე მთავარი თემა საქართველოს ენერგეტიკული პოტენციალი და საინვესტიციო გარემო იქნება. Სექტემბრის დასაწყისში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის საეროდრომო ინფრასტრუქტურის გეგმიური სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო 2 დღის განმავლობაში დაგეგმილი ფრენები ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ნაცვლად თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში შესრულდება. რეაბილიტაციის პერიოდი 3 სექტემბრის დილის 7 საათიდან 5 სექტემბრის ღამის 1 საათამდე პერიოდში იგეგმება. მგზავრებს ბოდიშს უხდით შექმნილი დისკომფორტისათვის. ამ პერიოდში დაგეგმილი გაფრენა-მოფრენის დროები უცვლელია, იცვლება მხოლოდ აეროპორტები. Აცხადებენ ქუთაისის აეროპორტში. ავიაკომპანიებმა აეროპორტების სრულების შესახებ ინფორმაცია მგზავრებს ელექტრონული ფოსტის საშუალებით უკვე აცნობეს. მგზავრებს თბილისიდან ქუთაისისა და ბათუმის მიმართულებით, ასევე ქუთაისიდან და ბათუმიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტების მიმართულებით გადაყვანას ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ოფიციალური გადამყვანი კომპანია ომნიბუს ექსპრესი უზრუნველყოფს. 2023 წლის მეორე კვარტალში სატელევიზიო და რადიო მაუწყებლობის სარეკლამო შემოსავალმა 23.3 მილიონი ლარი შეადგინა, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 22.4%-ით მეტია. ტელევიზიების შემთხვევაში 2023 წლის მეორე კვარტალში კომერციული რეკლამიდან მიღებული თანხა 21.4 მილიონი ლარი იყო, რაც წინა წლის ამავე პერიოდს 3.9 მილიონი ლარით აღემატება. მეორე კვარტალში ტრადიციულად ყველაზე მეტი სარეკლამო შემოსავალი 8.2 მილიონი ლარით ტელეიმედმა მიიღო. მეორე ადგილზეა მედია ჰოლდინგი ბრენდული სახელი რუსთავიორი 3.5 მილიონი ლარით. მესამე ადგილს მთავარი არხი იკავებს 2 მილიონი ლარის შემოსავლით. შემდგომ პოზიციებზეა პოსტივი 1.6 მილიონი ლარით, მეხუთეზე კი ფორმულა 1.4 მილიონი ლარით. მეექვსე ადგილს 1.4 მილიონი ლარით ტელეკომპანია პირველი იკავებს. 2023 წლის 1 7 ოქტომბერს თბილისი რიგით მეორე საერთაშორისო გასტრონომიულ ფესტივალს უმასპინძლებს. თბილისი გასტროვიკი ყოველწლიური კულინარიული ექსტრავაგანზაა, რომელიც ერწყმის ადგილობრივ მრავალფეროვან გასტრონომიურ კულტურას, აერთიანებს მსოფლიო დონის ცნობილ შეფ-მზარეულებსა და კულინარიული ხელოვნების მოყვარულებს. როგორც ფესტივალის ორგანიზატორების მიერ გავრცელებული ინფორმაციაშია აღნიშნული, პროექტის მიზანი სტუმრებისთვის დაუვიწყარი, ექსტრავაგანტული და უნიკალური გამოცდილებისა და შთაბეჭდილების შექმნა. Gastronomiis industriis წარმომადგენლებისთვის კი ახალი პერსპექტივების გაჩენა, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზრებზე.